Now here is 360 kilos. And I believe I can fly. Սեգի դրես ողջույն։ Գեգմաշի ֆերմերից գասեն բանում չբոդնեբի ֆերմերս վորք։ Շենդեգ ուղելի անու սուպեր յոգ։ Ну цонепс ча չի ախება ցինա վարդիշ ագդագուի ես բոլաֆերի, մագրամ իգո սատղած 300 կիլո չբոդնեբի անու ցալի 150-ի դա ուղելի իգո 400 կիլո մդ։ Սածկեսի ծոնեբի իգո ազած დავიწყე ასე ვთქვათ მომზადება. ახლა შევესწრები ამ წონებზე უფრო მეტი გავაკეთო და სადღაც ჩემოდნებზე მივიდე 400-მდე და უღელზე 450-მდე. Ну, სოფლებ ჩემპიონატზე ეს ორი მოძრაობა ძალიან პოპულარულია და ყველაზე მაგრად ეს ორი მოძრაობა გამომდის, რაც ანუ რაც ბევრი მოძრაობა სტროგმეში ესენი მაქვს ყველაზე მაგარი. ჩემოდნები მithumetes. ხოლოდ ერთი ადამიანი მიიგებს სოფლიო ჩემპიონატზე და სადაც შეხვედრილი ვარ. ეს არის მათეუშ კილიაკოვსკი, ჩემი მეგობარი, აქედან მათეუშ მოკითხვა, პოლონელი მონსტრი, რომელსაც აი ვერაუარებ ვერდი, აი ერთადერთი ადამიანი რომელიც მიგებს, ასე რომ ვთქვათ, ჩემი ფავორიტი მოძრაობა და დღეს შემოგთავაზებთ ყველაზე კარგ ვარჯიშს, თუ როგორ უნდა ივარჯიშოს ფერმერზე და სუპერიოქსზე. ასე ვთქვათ, სტრონგმენმა და კონტაქტმა. Ხედავ რა გასწრაფეს. Orası iyi bakalı. Şevdi var. Orası otkumuz. Anı var sormuz ya sormuz. Yine bir çakı başı çöğün sekiyim sarben dobi. Zliyeyi rekiyimiz. Hep hıl utkar içami getko da çalız ya sormuz daha atı damigo me orası ya sormuz daha atı. Şeferiz biz. Şeferiz biz. Şeferiz. Tamam, şansı koyun. Ne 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 გადაგება იყო, ამიგე სპონსორის გადაგება იყო, ვიტამინები მიიღებდა და ვარ შემიჩნე ახ უფრო ავწვია და ავწვია მეთქი რამ ჭირს თქვა და ასე გავგოდიას. ხამის 4 საათზე რო გამაგვიძო 180-ს მაიცები. Сама социгиро. Шевецтеби 17 метрзе рад შეიძლება цапал цаух. Товар данышно 100 цапе. Ой, да. Не вызо. Те метрия. Ой. Саундо. Айдо. У, чате, чате, чате. Чате я, блядь. აი რა სუშობა ჩემოდანი ხერს. ახლა სიღრმეებს აკეთებს. აი ესენი მაზოლები, ყოველი ჩემოდნების წაგების წინ. Ну, როგორც ასეთი, უნდა გაშკურკო. ან ნო მოიჭრა. რო არ მოგწვრეთ რა. არ აგეხეთ ყოფილა შემთხვევა 2018 წელს ვორსტრონგესმენზე. ამეხა ორივეზე, აი ეს სამი. ანუ 6 ამეხა სულ. აი ახეული მქონდა ესე. და ეგ იყო ზუსტად, რომ ჩემი შედეგი ვეღარ გავაგზავნე შეჯიბრი ისე კარგად, როგორც უნდა გამეგზავნებია. იმიტომ რომ მე მომაჭრეს და ანუ ხორცი ჩანდა რა. აი იმხელებით მომიწია მთელი შეჯიბრის ასე რომ ვთქვათ დასრულება და 2018-ში ჩემოდნები იყო 375. არის მაკადრები, როცა მე მიმაქვს და დანარჩენები ბიჭები
ეცემიან ანუ ვერ შვებიან და შემდეგ იქიდან ათკაც რომ მოკ. Now here is 360 kilos and I believe I can fly. Okay, let's go. Yeah! Ეგე მოვჭი ჩემოდნებს. გამოვიდა 380 კილო ჯამში. კარგად სწრაფად ძალიან არ ძიმე იყო და არც ფათი არ იყო, ნორმალური ზონა იყო ჩემთვის. ეხლა შემდეგი მოძრაობა სუპერ იორკი, ანუ უღელის წაგება ეგეც სწრაფეში. Ну, ნახავთ დღეს როგორ წავალ. ანუ 400 კილოზე გავაკეთეთ, ან 450. ეხლა შევცვალოთ მაიკა. შრალი მაიკა ჩავისვათ, რომ არ გაგვისრიალდეს ეს. არა, ვინმე სარეკორდოს მე ორი კვირის მე გააკეთაო, აიო, ესა რა ქვია. უღელი ცოტა. ვიცით, სტროგმენების 60 მოძრაობას ვაკეთებ დღეში, ასე რომ ჩვენთვის არაა პრობლემა დიდი ზონების წაღება. Pesavro somos dati. Şimdi 350, ha şimdi 450, ya 420. Samas olmuş da ya baza uyda. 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 ზეგი მურჩა ჩვენი ვარჯიში ძალიან კარგი ნაყოფიერი დღე იყო ჩემთვის. კარგი წონებიც გაკეთდა, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ეს როგორ არის, ეცი, არ გეგონოთ რომ ეს ჩემი მაქსიმუმია, იმიტომ რომ ჩვენ განახებთ მხოლოდ იმას, რაც შეიძლება იყოს სოფლიო ჩემპიონატზე და მიახლოებით წონებს. ყველაფერს შესაბამისად ვერ მოხერხდება რომ ყველაფერი განახოთ ეს მაქსიმუმები და ასე შემდეგ. ვინც დაინტერესებულია სპორტის სახეობით, მაქსიმუმს ნახავს მხოლოდ და მხოლოდ შეჯიბრს. ეს უბრალოდ საინტერესო მომენტები თქვენთვის, ანუ აყურებლისთვის, იცოდეს თუ როგორ ვემზადები და ასე შემდეგ. დღეს კარგი წონები იყო, აკოფილი ვარ. ხვალესთვის მომძრაობა მაქვს მორი საწევა, მაგრამ აი ზეგისთვის ვაპირებ ტრაილერის გათრევას ჩაულებრივად და ხელით მოხაჩვას კიდევ რამოდენიმე მანქანას, ასე რომ საინტერესო ვიდეო გელოდებათ წინ. ასე რომ რო არ გამოტოვოთ ეს სიახლეები და კარგი ვიდეო რომ ნახოთ, ბლო თქვენ დახარება მჭირდება იმაში რომ გამოიძებოთ არხი, დაილაიკოთ და დაწეროთ კომენტარი, რათა ბევრმა ხალხმა გაიგოს თუ რა ხდება ზოგადად სტროგმენის ცხოვრებაში და ასე შემდეგ. აბა კარგად.